გამარჯობათ, მე ვარ ტუტკაჯის მომხმარებელი და ამ ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით, როგორ დავაყენოთ ლამაზი აიკონები Windows XP-ზე. ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება ეგ პროგრამა, რომელსაც ვიდეოს მოვაყოლებ და ახლავე გასწავლით, როგორ უნდა დავაყენოთ. როცა დავაყენებთ ამ პროგრამას და ჩავრთავთ, გამოჩნდება ეგეთი ფანჯარა. დავაჭირებთ Continue და ამოგვიგდებს ეხა ჩავრთავ continue და ამოგვიგდებს ამას. და ავირჩევთ აქ. აი ეგ არის უბრალო, ეგ ახალი უკვე თუ გინდათ ეგ ან ეგ. ნუ მე ეგ მინდა, ორჯერ დააჭერთ მაგას, დაელოდებით და დააყენებს ცოტა ხანში. აჰა, დააყენა როგორც ხედავთ. всё, ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარი.